სამწუხაროდ გუშინ და დღეს ორი ადამიანი დაიღუპა სამშენებლო ობიექტებზე, კოკა მიქიაშვილი და ნუკრი სალია. მინდა მიუსამძიმრო დაღუპულის ოჯახებს, მათ ახლობლებს, ნათესავებს და მინდა გითხრათ, რომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა დასრულდეს და წერტილი დაესვას სამშენებლო მოედნებზე თანამედროვე სტანდარტების მიღმა არსებულ მდგომარეობას. უფრო მეტი, უნდა ვიზრუნოთ თითეული ჩვენი თანამოქალაქის კეთილდღეობაზე და უსაფრთხოებაზე და აუცილებლად უნდა დაინერგოს მშენებლობის კიდევ უფრო მაღალი სტანდარტები და რეგულაციები და აქ ჩვენ ვიქნებით ძალიან კატეგორიულები, ძალიან პრინციპულები, რომ ეს ყველაფერი მოვიყვანოთ აღსრულებაში, რადგან პირდაპირ კავშირშია ეს ყველაფერი ადამიანების, მშენებლობებზე მომუშავე ადამიანების უსაფრთხოებასთან, მათ ჯანმრთელობასთან და მინდა გითხრათ, რომ დასაქმებულის უსაფრთხოება, დასაქმებულის სიცოცხლე უნდა იყოს ნებისმიერი ბიზნესის ამოსავალი წერტილი და უპირველესი ინტერესი.